მოგესალმებით. სანამ ჩემს განცხადებაზე გადავალ, არ შემიძლია არ გამოვეხმაურო ქალბატონი ხათუნა სამიძის განცხადებას. გასაგებია, რომ გენდერული საბჭოს ფორმალური წევრი ბრძანდებით, მაგრამ კარგი იქნება, რომ გენდერული საბჭოს საერთო ჯგუფი, რაც გვაქვს იქ მესიჯები, მაინც წაიკითხოთ, იმიტომ რომ იქ ერთობ ფემიციდის წინააღმდეგ ერთობლივ განცხადებაზე შევთანხმდით, ტექსტი შევაჯერეთ და ყისიერად იქნება გამოქვეყნებული. ამასთან ერთად მინდა შეგახსენოთ, რომ განცხადებებთან ერთად გაგახსენოთ, რომელმა ხელისუფლებამ გააკეთა სტამბულის კონვენციის რატიფიცირება. კონვენციის, რომელიც წევრიც ძალიან ბევრი ევროპული ქვეყნები, მათ შორის ლატვიაც არ არის და სხვა მრავალი. და მის რატიფიცირების აღსრულების ნაწილში საკმაოდ ქმედითი ნაბიჯებია გადადგმული და ამასთან ერთად საბჭოს სამოქმედო გეგმის ძალიან დიდ ნაწილი არის, რომელშიც სამწუხაროა, რომ თქვენ არ მონაწილეობთ და მხოლოდ მსგავსი ტიპის განცხადებებით გამოდიხართ. ახლა რაც შეეხება განცხადებას, ისტორიულ გადაწყვეტილების მიღებამდე ძალიან ცოტა დრო რჩება, ერთვეზე ნაკლები დრო დარჩენილი და საქართველოს ხელისუფლება ძალღონეს არიშურებს, რომ ყველა ფრონტზე საქართველო მიაღწიოს წარმატებას ჩვენს ევროინტეგრაციის გზაზე. საქართველო, უკრაინა, მოლდოვა შორის რეალურ ინდიკატორებს თუ დავეყნობით, რომელიც ბოლო წლებში განხორციელებული წარმატებული რეფორმის შედეგია, თუ ვინმე იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, ეს საქართველოა. ამის ფონზე ძალიან სამწუხაროა, რომ რადიკალური ძალა არათუ ხალხის არჩევანის გვერდში და მათ შესრულების გვერდში დგას, არამედ მომართულია დესტაბილიზაციისაკენ და ასევე გამოდის სამშვიდობო პოლიტიკის წინააღმდეგ, რაც მათ წარმოდგენაში შეიძლება იყოს ევროკავშირის მიერ კანდიდატობაზე უარის თქმა. თუმცა სამწუხარო შეტყობინება არის ის, რომ მათ გეგმას, რომლის ამუშავებასაც და შემუშავების პროცესსაც მათ შორის ბაკურიანის შეხვედრებზე საკმაოდ აქტიურად მუშაობდნენ, პერსპექტივა არ გააჩნია, ვინაიდან ჩვენ და ჩვენი რეალური მოკავშირეები ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ქვეყანამ შეინარჩუნოს პირველ რიგში სტაბილურობა, მშვიდობა და მიიღოს კანდიდატის სტატუსი. გააძლიეროს რეფორმების განხორციელება, რაც არა რომელიმე პარტიის არჩევანია, არამედ ეს არის ხალხის არჩევანი და სწორედ ამიტომ მას განხორციელების ალტერნატივა არ აქვს. დიდი მადლობა.